გამარჯობა. გამარჯობა, დიდი მადლობა თეორემაში რომ იღებთ მონაწილეობას. შურისძიება ევროკავშირის მიმართ დაიწყება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ ვერ მივიღებთ და უკვე ვიცით რომ ვერ ვიღებთ უვიზო მიმოსვლას რიგაში. აი ესეთი რამ თქვა სოციოლოგმა ემზარ ჯგერენაიამ, თუ ფიქრობთ რომ თუ ეთანხმებით მას და ზოგადად აი ეს თემა რომ გავაგრძელოთ, იგივე აი რუსული ევრაზიის კავშირის და ზოგადად რუსეთის მიმართ სიმპათიის ზრდა რამდენად არის დაკავშირებული თქვათ ჩვენს ერთგვარ წარუმატებლობასთან დასავლური კურსის მიმართულებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს სტუმრებს. ცხადია, რომ ამ ესე ვთქვათ კვლევებში სიახლე რაც არის, ძალიან ბევრი სიმართლე არის და ამ სიმართლეში ესე ვთქვათ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ სიახლე არ არის. ეს სიტუაცია ეკონომიკურიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია და ეს შედეგები იქნება ევრაზიულ კავშირთან დაკავშირებით თუ სხვა, რა თქმა უნდა, კაი ცხოვრებისგან და კაი ეკონომიკური მდგომარეობისგან ამდვილად არ არის. და ესე ცხადია, რომ გარკვეული გადაღლილობა არსებობს, როგორც ეს არსებობდა აღმოსავლეთ ცენტრალურ ევროპაში, თუმცინდათ ბალტიის ქვეყნებში, როდესაც უბრალოდ ვერ იღებდნენ იმ სწრაფ შედეგებს ევროკავშირთან დაახლოებით, ეკონომიკურად, სოციალურად თუ სხვა. და ეს ასე თუ ისე საქართველოს მოსახლეობაზე წაისახა და ცხადია ისიც, რომ რუსეთი ძალიან ბევრ ენერგიას ხარჯავს, რესურსებს ხარჯავს და უბრალოდ ამას იმ რუსული არხებით მეშვეობით ტვინის გამორეცხვა იქნება თუ რომანტიზმის საბჭოთა კავშირთან გაიგივება ევროზიული კავშირის თუ ის ფულადი გადმორიცხვები რომლებიც არსებობს რუსეთიდან თუ ღვინის მასალები თუ ღვინო რომელიც გადის რუსეთში და არ ჭირდება განსაკუთრებული რეგულაციები. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ერთად არის და ისიც ძალიან ცალსახა არის რომ თვითონ დღევანდელი მთავრობის კურსი რომელიც ვთქვათ არც ესე ვთქვათ წვავს და არ ჩამფურს ევროკავშირთან ამერიკის შეერთებულ შტატებთან თუ ნატოსთან დაახლოების თვალსაზრისით და ასევე მუდმივი საუბარი რუსეთის არ გაღიზიანებასთან დაკავშირებით გარკვეულ დაბნეულობას იწვევს საზოგადოებაში და იმ ძიმ ეკონომიკურ, სოციალურ თუ ფინანსურ ფონზე რა თქმა უნდა აჩენს ძალიან სერიოზულ კითხვებს. ალტერნატივა რა არის აი ამ ციდუკჭირის რომელიც ჩვენ ძალიან დიდი ხანია ვიცდი და რეალურად ვერ ვიგებთ შედეგს ფინანსურ ეკონომიკურს თუ პოლიტიკურს თუ უსაფრთხოების თვალსაზრისით. ეს რა თქმა უნდა იმედგაცრუება არის და რა თქმა უნდა ამაში ძალიან დიდი წვლილი არის ამ მთავრობის ესე ვთქვათ პოლიტიკა თუ პოლიტიკის არქონა. კი ბატონო, ხომ არ ფიქრობთ რომ აი ხანდახან აი შეთქმულების თეორიები გვიყვარს და მე იშვიათად მიმართავ ხოლმე აი ამ შეთქმულების თეორიები ზოგადად არ მიყვარს როგორც წესი შეთქმულების თეორიით რაღაც ვითარების ახსნას მირჩევნია ხოლმე რომ რაღაცა სისულელი თავხსნა სიტუაციის შემქმნელი სისულელით, მაგრამ გაჩნდა ესეთი მოსაზრებებიც რომ შემთხვევით შეგნებულად ხო არ ხდება ის რომ აი არავინ არ ზრუნავს იმაზე რომ ჩვენ ვთქვათ იგივე ეკონომიკური გუნდიც კი არ გამოცვალა ხო ფაქტობრივად ბიძინა ივანიშვილმა დატოვა იგივე ეკონომიკური გუნდი მივეკანებით მივაგრძელებთ ისე ვთქვათ აი ამ პრობლემებში ლარი ისე უფასურდება ეკონომიკური ზრდის კუთხით სად კარგი ვთქვათ შედეგები ნამდვილად არ გვაქვს ოპტიმიზმი ხომ არ ხდება ის რომ ვთქვათ გადუღჭირებული ქვეყანა შემდეგ უბრალოდ სხვა გამოსავალი არ დარჩება გარდა იმისა რომ რუსეთს მიუტრიალდეს და ისევ რუსეთისგან რაღაცა მიიღოს ერთგვარი შველა აი რომ ცოტა მოიგიჟიანოთ თავები ვთქვათ ტაბულას ეთერშიც რაც შეუათათ ხდება ხოლმე ხარ შეიძლება ამ მიმართულებითაც ფიქრი ცეთარი მოდით თვითონ ფაქტებს შევხედოთ. საქართველოს მთავრობას აქვს დეკლარირებული ეკონომიკური სავაჭრო პოლიტიკა რუსეთთან მიმართებაში. არის სპეციალური წარმომადგენელი აბაშიძე, რომელიც მუშაობს და იქვეყნის იმითი, რომ რეალური შედეგები იქნა დადებული. ესეთი სპეციალური წარმომადგენელი თუ სპეციალური პოლიტიკა ევროკავშირთან მიმართებაში მე ფიქრობ, რომ არ არსებობს. მე პირდაპირ შემიძლია გითხრათ, რომ მასშტაბებში დღესაც ქონდა შეხება საკმაოდ დიდი ბიზნეს გაერთიანების წარმომადგენლებს, ევროკავშირის ერთ-ერთ წარმომადგენელს, რომელიც პირდაპირ ისაუბრა იმაზე, რომ არანაირი პოლიტიკა, რომელსაც შეუძლია შედეგი მოიტანოს, რომ აჩვენოს ქვეყნის ის ეკონომიკური სავაჭრო უპირატესობები, რომელიც საქართველოს გააჩნია და შეუძლია დაამტკიცოს ევროკავშირის წევრ ქვეყნებთან თუ ევროკავშირთან იქნება ეს სავაჭრო, ეკონომიკური, ენერგეტიკული თუ სხვა მიმართულებით, ეს არის ძალიან ესე ვთქვათ ფორმალური უშინაარსო და საქართველოს აქვს ძალიან დიდი ესე ვთქვათ შრომა ჩასადები იმაში, რომ რეალურად საგარეო პოლიტიკის ნაწილის ძალიან მნიშვნელოვანი ესე ვთქვათ კომპონენტი გახდეს
საგარეო ეკონომიკური საავჭო ურთიერთობები და ეს რეალურად რა თქმა უნდა ნებისმიერი წარმოებლისთვის იქნება თუ იმ ადამიანისთვის რომელიც ცდილობს თავის ეკონომიკური საქმიანობით რაღაც შედეგს მიაღწიოს თუ ხედავს რომ ეს ბაზრები მისთვის ეს მიუწვდომელია რა თქმა უნდა რჩება რუსეთის ბაზარი რომელიც მასთვის უფრო ხელმისაწვდომია და ის პროპაგანდა რომელიც მიდის ზოგადად რუსული არხებით თუ სხვა მეშვეობით რომ ევრაზიული კავშირის მეშვეობით აი სომხეთს შეხედეთ, შეხედეთ ბელორუსს, შეხედეთ რუსეთს, ნახეთ როგორ არის საქმე, არ შეგატანინებთ პროდუქტს თუ არ იქნება ევრაზიულ კავშირთან საქართველო. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის გაურკვევლობა, რომელიც ნებისმიერი მოსახლეობას წარმოადგენენ, რომელიც ამ საქმიანობით არ დაკავებული ან მისი ოჯახის წევრი არ დაკავებული. რა თქმა უნდა, კითხვებს ვადებს და ეს ასევე ცალსახად მიუნიშნებს ამ თემის გააქტიურებას, ანუ რუსული ფაქტორის, ევრაზიული ფაქტორის თემის გააქტიურებას და მათ შორის იმ პოლიტიკური ძალების, რომლებიც ამ თემას აიტაცებენ და როგორც ჩანს შემდეგი არჩევნები ზუსტად იქნება იმაზე, ვინ უფრო მეტად შეძლებს ამ თემის, ასე ვთქვათ, დაწევა და იქნება ძალიან სერიოზული კონკურენცია ბურჯანოზე. ანუ ვარაუდობთ, რომ შეიძლება მომავალი არჩევნების დროს უბრალოდ პოლიტიკური სპექტრი გაიყოს პრორუსულ ძალებად და პროდასავლურებად და მათ შორის მოხდეს. არა მგონი, მე ვფიქრობ, რომ შეეცდებიან დღევანდელ მართულ კოალიციაში, ესე ვთქვათ, შემოირიგონ ან ესე ვთქვათ, შემოიკრიბონ მათ გარშემო ის ადამიანები, რომლებიც ესე ვთქვათ, ამ თემაზე, ევრაზიულ კავშირზე, რუსეთთან ურთიერთობის უფრო ეფექტურ დარეგულირებაზე შეძლებენ, იმიტომ რეალურად რესურსი მათ ამოწურეს, ესე ვთქვათ, რუსეთთან ჭალებში დარეგულირების და მე არ გამორიცხავ, ადრეც საუბრობდი ამაზე, რომ ახალი კოალიცია შეიძლება ვიხილოთ ზუსტად იმ არა რესპუბლიკელებით მარტო ხო, არამედ შეიძლება ეს რესპუბლიკელები თუ სხვა ჩაანაცვლოს ბურჯანაძემ ალიანსმა თუ სხვა იმ პოლიტიკურმა ძალებმა. რატო ბურჯანაძის გვერდზე რესპუბლიკელებს ვერ ხედავთ, ბატონოვანო? Ну, ახლა ამ ეტაპზე ვერ ვხედავ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როცა მივალ დინარესთან, მე ესე ვთქვა, გადავკეთოთ. ყოველ შემთხვევაში, ეს არის ივანიშვილის გადასაწყვეტი, თუ ის ჩათვლის, რომ ეს ორი, ესე ვთქვა, პარტია თუ ორი პოლიტიკური მიმართულება ერთმანეთს არ ემთხვევა ხელს უშლის და იქნება პრობლემა. Ну, არჩევანს გააკეთებს, არ ესე ვთქვა, არ მოერიდება. ანუ ივანიშვილის გადასაწყვეტია და არა რესპუბლიკელების დარჩებიან თუ არა ბურჯანაძესთან ერთად? ხო, აბა თქვენ თუ გონიათ რომ ხიდაშელი მართლა რაღაც იმის პოპულარული პროცესის შედეგი იყო, ალბათ მე მგონი ცოტა მეამიტურად უნდა უყუროთ. ეს ცალსახად ივანიშვილის გადაწყვეტილება, სხვადასხვა სუბიექტური თუ პოლიტიკური თუ გეოპოლიტიკური, ესე ვთქვათ, კონკრეტული მოვლენებიდან თუ პროცესებიდან გამომდინარე. კი ბატონო, როგორ ფიქრობთ, რა რესურსი აქვს ახლა დღევანდელ მთავრობას იმისა, რომ სიტუაცია შემოაბრუნოს, ეს არის ბოლო კითხვა და შემოაბრუნოს ისკენ. პოლიტა მის ანუ რაღაცნაირად განწყობები დადებითისკენ შემოატრიალოს, იმიტომ რომ ხედავთ ფაქტობრივად რაღაცა სკერზეა დასული პოზიტიური განწყობები მოსახლეობაში, მაშინ როდესაც უარყოფითი მკვეთრად გაზრდილია. მე ფიქრობ, ერთადერთი აი სერგენკოს ჯანდაცვის საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე დგას ხელისუფლების წარმატება და ისიც ვიცით, რომ ფაქტობრივად დეფიციტურ ხარჯვაზე არიან უკვე გადასულები ბიუჯეტში ფული დაუმთავრდა თუ რაც იყო განსაზღვრული ამ პროგრამისთვის. Ну, მუდმივად გარე ფაქტორებზე აპელირება და რომ ეს არ არის ქართული სახელმწიფოს პრობლემა და ეს არის ამთავრობის პრობლემა. Ну, რა თქმა უნდა, ხა ეს სხვა ნორმალურ სახელმწიფოებში, რა თქმა უნდა, პირდაპირ იწვევს სამთავრობის დობის, ასე ვთქვათ, საკითხის დაყენებას, იმიტომ რომ რეალურად ეს მთავრობის გადასაწყვეტი თემებია, გარეშე და ფაქტორებია თუ სხვა. ის რომ დღეს ეს რესურსი ფაქტორად, რაც ბატონ ლეონმა ისაუბრა, რომ მართლა რომ შეიცვალოს ეკონომიკურ გუნდს, ზუსტად იგივეს გააკეთებს, ეს ხადე, იმიტომ რომ გადაწყვეტილებები არ მიიღება ეკონომიკურ გუნდის მხოლოდ და მხოლოდ ფარგლებში და რეალურად არის, ასე ვთქვათ, დეფიციტი სტრატეგიული, პოლიტიკური, ეკონომიკური ხედვისა. თუ მოკლევადიან თუ გრძელვადიანად გარდა იმისა რა ჩვენ მოვისმინეთ, რაც ესე თქვა ანიბანია და ეს ამოიკითხება ნებისმიერი სავალუტო ფონდის თუ მსოფლიო ბანკის თუ სხვების რეკომენდაციებში, რაც გახსოვთ კომისია ჩამოსული, იმეორებენ იგივეს, მაგრამ თვითონ კონკრეტული ნაბიჯები როგორ უნდა გადადგას, რომ ერთობლივი იქნება ეს ცალცალკე საგარეო მიმართულების ან ინვესტიციო მიმართულებით, ნამდვილად არ იძლევა ოპტიმიზმის საფუძველს, იმიტომ რომ უბრალოდ ეს რესურსი ამ თავრობაში რეალურად არ არსებობს, თუ რა თქმა უნდა არ იქნება რაღაც სერიოზული განახლება, რომელსაც ცდილობენ, მე როგორც ვიცი, ცდილობენ ელაპარაკონ სერიოზულად. არეთყობათ, მე ვიცი, რომ ელაპარაკებოდნენ ძალიან სერიოზულად, თქვა, ადამიანებს, რომლებიც საერთაშორისო თუ უცხო მეებში, ფირმებში არიან წარმომადგენელი, რომ დაეთანხმებინათ ან დაითანხმონ, რომ გახდნენ ეკონომიკური გუნდის წევრები, მაგრამ უბრალოდ ნდობა არ არის ამ თავრობის და ივანიშვილის მიმართ, იმიტომ რომ ვინც კი მის გარშემო ესე ვთქვათ აღმოჩნდა, ყველა ბოლოში აღმოჩნდა, ვთქვათ,
ხასიათის გამომვლენი თუ დასაგები ანუ ივანიშვილის ხმობაზე უარს ამბობენ ამაზე ამას საუბრობთ? Ну, რა თქმა უნდა, აქ მე რო ელემენტო მიმაჩნია რომ ადამიანმა მთელი ცხოვრება გაიარა და მიაღწია ძალიან მნიშვნელოვან ესე ვთქვათ წარმატება ცხოვრებაში იქნება ეს საერთაშორისო ფინანსურ ინსტიტუტებში თუ საინვესტიციო ინსტიტუტებში აი ამ პირობებში ჩამოვიდეს რომ ორ თვეში შეიძლება ჯანმრთელობის გაუარესება იქნება თუ ოჯახის თუ სხვა რაღაცა ესე თქვა დაავალონ რომ ამითი შემდგომში წავიდეს იმიტომ რომ უბრალოდ ვერ შეეწყო იმ ესე თქვა თამაშის წესებს და გაუგება რა თქვა ესე თქვა პოლიტიკურ ინტრიგებს რა თქმა უნდა ეს ადამიანები დაფიქრდებიან გარჩევილა რომ არ გიყვეთ ვინ არიან ეს ადამიანები ალბათ არ გიყვეთ არა ბატონ ლევასაც უდენები მე მგონი ახლა ეს ადამიანები არიან აი რომელიც კიდე რა თქმა უნდა გული შეტკივათ იციან რომ პრობლემებია საქართველოსში ეკონომიკური რა თქმა უნდა პოლიტიკურად მათ იდეაში აინტერესებდათ ქვეყანაში საქმიანობა მაგრამ ყველაფერს თავის ესე თქვა ნიადაგი უნდა კონდეს იმიტომ რომ მე ამას რატო საუბრობ რომ თვითონ მართლმა გუნდმა იცის რომ რეალურად ეს გუნდი ვერ უძღვება ხადური იცის რომ პრობლემური სიტუაცია ერთადერთი რის გამოც არ მოხდა ამ ადამიანების ასე ვთქვათ გაშვება ჩემი საზეთ არის სწორედ ევროპის საინვესტიციო ეს ფორუმი რომელიც არსებობს IBRD-ის თვალსაზრისი და სხვა ფორუმები რიგი სამიტი თუ სხვა მაგრამ რა თქმა უნდა უახლოეს პერიოდში ჩვენ ნახავთ გარკვეულ ასე ვთქვათ პრეტენზიებს ამ გუნდის მიმართ უბრალოდ იმის გამო რომ სიტუაცია არ გამოჯობესდება და უნდა თუ არ უნდა მთავრობა პასუხისმგებლობა უნდა აიღოს ვიღაცამ ამაზე პრემიერი იქნება ეს მინისტრები თუ სხვა